შემოვიტანე ხალხო ეს რეგაფინი ნახე პროსტა ნახე პროსტა ნახე ვაფშე არ ჩანს ბათუმის წვიმა მე თუ როგორ მიყვარს როგორ მიყვარს მოდი ნახე ირან შვიდობისა ყველას ესე იგი კოხტა და ლამაზე წვიმსა და ჩემი შტატივი ძალიან ლამაზად კოხტებ წვიმს და მე დღეს უნდა წავიდე ჩემს გოგოსთან ნინოსთან და ეხა მაინდამაინც დღეს ჩვენ და გავიღვიძეთ გვიან ხო ციცუშვიძე ვიღვიძებთ ხოლმე სუსტი ასე მემართება ხოლმე სადმე როა წასასვლელი არ რაღაცა აი წუხელს აღამოს ევამ ცოტა დაგამაგროთ რაც აქ ვართ პირველად მოხდა ეგეთი რაღაცა დროულად ვერ დაიწია მე დაიწია გარაცვიყავით წავედით ორნაბიჩში ეგრე მოვიდეთ იკას ხელებში დაიწია 7 საათზე აი გვეძახ ახლა 11-ზე საღამოს და წუხელს დავწექით 3-ზე მე დაევა და ეხა არის უკვე 11 ხდება. მაგას ნახევარზე გავუგვიძეთ, ახლა 11 საათია 20 წუთი. პირველზე ვნავიყო ნინოსთან, ახლოს ხოვროთ. მაგრამ არ ვიცი. იმედია ყველაფერს მოვაწერ. არ ვიცი თქვენ თუ გაქვთ ხოლმე ეგეთი რაღაცა. მე სადმე რომ მივდივარ. მაგ ხოლმე როგორი რაღაცა ცით სტუპორს ეძახიან რუსები. აი როგორი რაღაცა ცით რომ ყველაფერს მეშინა ვერ მოვასწრე. არის გამო არაფერს არ ვაკეთებ და არაფერს არ ვაკეთებ უფრო ნერვიულ და მე ვერაფერს ვასწრებ. ანუ მინდა რაიმე თქვი წავიღო და არ ვიცი რა თქვი წავიღო. დონა მობესწრებული მაქო მითხრა და რაღაც ხუნა წავიღო, ისე ვერ წავა შანსი არ არსებობს. აქვე ალუბალია და მითხრა რომ კარგი აქვთო ირისი და მწვალი ალუბალიო და შეიძლება ეგ წავიღო, მაგრამ ნამდვილად დონა ჯობია. წვიმს ამათუნა დაუტოვო რამე. ხო რა მოკლედ. და თან მიდევწყალიც გადავიბლო. და მე მგონი მოვასწრებ. მე მგონი კი არა მოვასწრებ. კაი. ახლა როგორი ყავა მინდა? მოსადუღებელი მინდა? თუ ესეთი? ვილას მაინც რაღაცა მინდა რომ ჭამო. ისე ჯერ არ შეა. ჯერ არ შეა. მე არ შეკვა. ეს ხეა ყოფა.
Ama modi kanaxe. Nga saxoxat shevte. Ughi. Ekha kamovireb qvels. Da ol tsutshi davadeb ertinajers tavze. Da ikneba chemi ugenialuresi. Saus, ero mets me. Mi qvars qvelze me. ანუ მე პური მოყავს გახუხული რო და ყალი ჩამომგნარი და ეგ როგორ კეთდება იცით ჯერ პური უნდა შედოთ რაღაც დროით ჩემი ყველაზე საყვარელი სანდვიჩი სხვან გამოჩნდა ძიმამ გადაიღო ძახვედი ყავს თავზე პეპერონი და შო გავშუდები საყვილას აღამა შევჭამ მე და ამათი ხაჭაპურს გავაკეთე ზამთრის ხაჭაპურს მე წყალს გადავიდე აი ვაზე ჭამარი საოცრება
მაგრამ მოასკოს მიკაჭებულში. კი, აი მე შევჭამ და. ეი ვიდო. შოზი. შოზე ძი ფადმარი, აჩენა, აფხა. უნდა განტობა. მე ზაფინა ვარ. ესეთი დღეა რომ ყველას ძინავს თითქოს ის არის. ნეთქოს ადრე ესე გონია. ოქთეს ის უნდა ვიტიროს. და ის ილიანის. ხო არის. არის მაგრამ ვიტიროს. მოგე რაღაცა. მოგე დონა ხო? აუ მომეწონა არის არც კი მეგონა რომ მომეწონა ავიდე იდო და არ ჩემ ნუშიანი აგვისტოში წვიმები არისო ბათუმშიო მე კი ვფიქრობ აგვისტოში ხარ წავიდეთ ხო? მაგრამ ივლისში წვიმები წარჩენებდა. ბინები ბათუმში. ბოლომ და ჯგუფში რომ სამბავშ მოდიო ზღვაზეო და ვეღარ მიიღებსო ჩემ ბინის მე ბატონეო, იმიტომ რომ მილი გაუსკდაო. წყლისო. ხალხი უწერდა რომ და მიშველეთო რამე იქნება ვინმე სამე გაქვთო და ხალხი უწერდა არაფერი არ გაუსკდა, უბრალოდ ცვირა და გაათხილავაო და თუ ეგრეა, აი პროტარადონის არა ადამიანობა. ბავშვობით რომ მოდის ადამიანი და აუ თავნავარტი. ახლა როიში ხაჭაპური ავაგეთო. 11 კი მოასე. ყველა პერსეც მოასე. ნუ ნერვი უვო. ჩემთვისო. ანუ სამფეხი თუნა მივიდე და აქვე ახლოს არის, მაგრამ მაინც არ მივსულვარ და დროც ზუსტად არ ვიცი, ხა ჩავაგდებინე ლოკაცია, რომ ნახო. ფეხი თუ რამდენი დამჭირდა, მაგრამ ჯერ ხომ ტკბილეული უნდა ვიყიდო. აკეთოთ ხაჭაპური. იმედია ცისფერი არ აიღე. არ გამისინჯავს ცისფერი და მინდა რომ გავცინჯო.
კი, იგივე, აღან სხვა შეფუთვაშია. ხო და ვიქალი მაგ ნაჭამი და სისტერი არ. ოი, ნახეს კილოსთანაირიც არის, ნახე აი. ნახე? ეს ვაფშე არ ვიცოდი რა არსებობდა, ნახე? ესეთი მაგნაჭა მე ხა გაჩვენებთ. აი, ყვითელი მქონდა მე ნაჭამი. და ეს გავასინჯე იკას, რომელიც არ მოიწონა. ნახე? ეს სისტერია და ესენი არცეთი არ ნიჭამია მე. აბა ეს რითი არის? მინდალ ქოქოს კარამელ. ეს მინდალ პეკან კარამელ მარსკაია სოლი. კი, ნუ შეყველას. ხო, შენ ეს ჭამე კარამელი და ზღვის მარილი. ეს მაინტერესებსა. აი ეს ნახე, ეს ხარ ყველას რო ეს არ შეჭამო სისტერი. ყველა დავიწყე იმ რეალურ. ეს ისინი. აი 4 ცალი არის, შეხო შეჭამე 1 ეგლა. ერთი ზგუში, 4 კი არის 5 ცალი არის. ესენი რა, შეგმა შეჭამო. და 5 ცალი და 1 ელვარა მჩება, გაგო მე. მე წინაზე. ჰა? აუ შეგვარ. აუ კი. აუ ის რა თქოსმოდა, თუ რა ხდები? გაკინა ბატონმა იკა. ბატონმა. ბატონი და იკა სასაცილოებს. ბატონმა ირაკლი, გაკინა იკა. ხონდა? ისე კარგად გაკინა. ხოლო დაფუჭდა ეს. აი ესე ისუნია. აგუშა რომ ამოვიღეთ მე, თორე კი ფორმა შენაცვლებული იდგა. სამი ოქი ზეიდო საფინულის. რაღაც განარავინ არა ჭამს. ერთი ნაჭერი მოიჭრა ჩასაცილებლად და ჩადო საფინულში. და მე ვიპოვე მე. აი ამ ხაჭოთი კი არა და ამითი ვაკეთე. ეს არის ნადუღი. ყველას გააკეთე. სულგონის ქემინდა კიდე 120 მილილიტრი და მეტია არი რეკორდზე? აა. ა? პრივე. ყორები. რასაკეთ? იმ ხაჭაპოს. რა? გამომიღე და მომიტანე. მოუსწავე. იქ იქ ზემო. დაი ქულოდა დაკეთა არის? არა. ეს არის ფოსო. ხო. ეს წესეთ კიდევ უფრო გემრიელი იქნება. მოსე რო იყოს ორსაც გავაკეთებდი,
ასე ნახავ მე მაგალითად ძალიან მომეწონა, მაგრამ აი ისაც ჭამე ის მურჩენია. ხაჭაპური მოყარული არა. ეს ისინი ჭეის მეტი ამათ კონდეთ. ამ ხაჭაპურის მოყარული როგორ არა, მაგრამ თამაგარი დაჭარული ძალიან მიყვარს. მაგრამ აი ეს არის სტანდარტულად აი ხაჭაპური ყოველდღიურობაში ჭამო, არა. თუმცა ისე კიმრიალ ჭამე წერო, ვიცელ დენაზე დამიწერეს, რომ ამბობენ რომ ისაო ატისანიტარია არის ოცერო დენაში და ბუზები დაფრინავენ. აი რამდენი წელია მან დავდივარ. ხო და არაფერი ატისანიტარია მე იქ არ შემიჩნევია. Ну, ეხა გარეთ თუ დაждები გარესივცეში, სადაც არ უნდა დაждე ხა ბუზებს ვინ გააკონტროლებს? ეგ სეროგენასის არ არის მინუსი, ასე ვთქვათ. შიგნში და სივრცეში ერთხელ ვიყავით და არანაირი ის არ დამინახავს მე ეგ ბუზი. უცებ სწრაფის აუზმე. ვისაც უყვარს მითუმეტეს თუ ორი ადამიანი ხართ მაგალითად. მეორე აი ერთ ადამიანს საერთოდ ეყოფა რა ვიცი. ორ ჭამაზე ან სამზე გააჩნია. როგორი მჭამელი. და ჩვენი ოჯახი დიდია და თვითონაჯერ ხდება. ხდება. დასველება უნდა უხდება ამას. ეს სველილო კარგად ასწორებს, იმიტომ რომ მე ფუბულდება ესეთი და დატოვა კიდე გაფუბულდება ეს და ძალიან სქელი ფონი ეს ის ასე მოდი ან სწორფონდა ძილი ხო იწვება და დავწიოთ. შეიძლება ხალხო იცის გაწეხება სამ ხომი შესანიშნავი გამოვა. ზე შესანიშნავი გამოვა. დავახურე თავსახური, რომელიც აი ფაქტალი ეს აი და ახლა გავხეხოთ თანდა ყველი გავხეხოთ.
ძანო ხდება სულკნი. აი ამდენი, აბა ნახოთ ამდენი გრამია. და ვიცოდე ამდენ გრამს უკეთებ. 188. Այս պեսյալ ամ կերզիստույս ուղիրետ ես այսա, ուղելի, թան ակցիաշի իպոտ խուտ մետլարած սուրբունի, չոլ ուղղոբիր էր դիտակ մագրա ինտրադվան սուրբունի շեպտան ու սուսպա թեմա ադա։ სავარაუდოდ ამოსაბრუნებელი იქნება. Danışalım ben bir de. Ne gibi bir değişim. და გუშინ ძალიან იყო. ხა კარგია. ზეთი დავამატო. მე ძალიან ძალიან ხო ის ამას კიდე სხვა ფაქტია. მასა ყველა ინგრედიენტი მომწონს. ფერმენტი ხო ეს არის ნამდვილი ხაჭაპური. ამართლებს თავის დახელს.
Alma ve ona kavşıydı. Sana bakıyorum. Sana bakıyorum. Avutusuyla böyle. Burası da ez nâhet. Ez kuşinde uza uqetesi ya. Anu. Kamu tüteyle bada rame. Cerak tavru ay baska da kesme. Şini eksi ozara da. Aha. Nâhet. Bura uç şahet et. Eğen sulgun siçon evde iga. Nâhet ra sulgun iyi. Rara akus. Şehede. Uy, ne yukarı tıbbi o adam.